17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმეთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედსა. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და რადიო იმედის ტალღაზე FM 105.9. ჯანმრთელობის დრო არის, ტრადიციულად მე ლაშა უჩავა გახლავართ და დღევანდელი ჩვენი თემა არის ძალიან აქტუალური საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. ეს გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია, რომელიც საქართველოშიც საკმაოდ არის გავრცელებული და ალკოჰოლიზმი არის დაავადება, რომელიც ალკოჰოლის ხშირ მომხმარებელს უვითარდება. ადამიანთა უმრავლესობა ფიქრობს, რომ ალკოჰოლური სასმელი არაა ნარკოტიკი, რადგან ის ლეგალურად იყიდება ჩვენს მაღაზიებში, თუმცა ის არის ფსიქოაქტიური ნარკოტიკი, რომელიც კლასიფიცირდება როგორც დეპრესანტი, რადგან აქვეითებს ცენტრალური ნერვული სისტემის აქტივობის დონეს. ალკოჰოლიზმი ადამიანის უქმნის სირთულეებს სოციალური ურთიერთობებისა და სტაბილური ოჯახის შენარჩუნებაში, ოჯახში არსებული ძალადობა ხშირ შემთხვევაში ასოცირდება გადაჭარბებულ სმასა და ოჯახის ერთი ან მეტი წევრის მიერ ალკოჰოლის სისტემატიურ მიღებასთან. ალკოჰოლიკის ოჯახში მყოფ ბავშვებზე ეს ფაქტი ძლიერად მოქმედებს და რა თქმა უნდა მათ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზეც ახდენს ძალიან დიდ ზეგავლენას. სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ნარკოლოგიური სტაციონარის განყოფილების ექიმი ნარკოლოგი მარი ლიქოკელი, რომელსაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გადაცემაში მონაწილეობისთვის, ვინაიდან თავისი ასე ვთქვათ დატვირთული სამუშაო რეჟიმის შემდგომ გამონახა დრო და გვესტუმრა. მარი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ლაშა, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის და ალბათ ხშირად გვიყვარს ხოლმე ქართველებს ეგეთი თქმა, რომ საქართველოში კიდევ უფრო აქტიურია, მაგრამ საქართველოზე ბევრად უფრო აქტიურად მსმელი ქვეყნები არსებობს ევროპაშიც და მთელ მსოფლიოში შესაბამისად. თუმცა საქართველო მაინც არის ერთ-ერთი ისე ვთქვათ სუფრის კულტურის წარმომადგენელი ქვეყანა, სადაც ღვინო ბოლო წლებში უკვე დადასტურდა, რომ ნამდვილად საქართველოში იყო პირველი ღვინო წარმოებული და ღვინის ქვეყანადაც არის აღიარებული და შესაბამისად ტრადიციებთან ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ესე ვთქვათ ალკოჰოლის გამოყენება. რამდენად ხშირია მომართვიანობა და თუ არსებობს რაიმე სტატისტიკური მონაცემები საქართველოში ალკოჰოლიზმის ესე ვთქვათ ზარდობასთან და არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით? კარგი, სანამ გადავიდოდ რამდენად ხშირია მომართვიანობა, ჯერ ზოგადად რამდენიმე სიტყვით თვითონ დაავადებაზე მოვახსენებთ, ანუ ალკოჰოლიზმი ეს ერთი შეხედვით თითქოს მარტივი დაავადება, თუმცა თავისი შედეგებით, თავისი გართულებებით შემდგომი საკმაოდ მძიმე შედეგებს გვაძლევს რეალურად ხოლმე საბოლოო ჯამში და აქედან გამომდინარე ვერ განიხილება როგორც ესეთი უბრალოდ მარტივი თროპა. ანუ ალკოჰოლიზმი როგორც დაავადება არის ბიოფსიქო-სოციალურ ჭრილში განიხილება ხოლმე, ის გვაძლევს არა მხოლოდ დაუშვათ თრობის ეფექტს, არამედ გართულებებს მთელი რიგი სისტემების, ფსიქიკის, ნევროლოგიურ გართულებებს და გარდა ამისა საბოლოო ჯამში, რაც გვაქვს ხოლმე რეალურად პიროვნების დეგრადაციას იწვევს საბოლოო ჯამში, კრიტიკის დაქვეითებას და საბოლოოდ არის ხოლმე ის მივდივართ იმ ეტაპამდე, როცა თვითონ პაციენტსაც აღარ აქვს რეალურად სურვილი, რომ ამ დაავადებისგან რაღაცნაირად განიკურნოს, იმიტომ რომ მიიჩნევს და თვლის, რომ ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა და ეს არ არის რეალურად დაავადება. რაც შეეხება მომართვიანობას, ბოლო პერიოდში გაცილებით უფრო
რაოდენობრივად გაზრდილი და მომატებულია და გაახალგაზრდავებულია ეს დაავადება წინა წლებთან შედარებით. ანუ ადრე თუ მომართვიანობა განისაზღვრებოდა სხვა ასაკიდან, ასე ვთქვათ, რაღაცა შუახნის ასაკზე უფრო ზემოთ, ეხლა გაცილებით უფრო გაახალგაზრდავებულია და უფრო მეტად მოგმართავენ ხოლმე უფრო პატარა ასაკის მქონე პაციენტები და მათ შორის უკვე გართულებული ალკოჰოლიზმის, ანუ ზოგადად უკვე ფსიქოზური მდგომარეობით სტატისტიკაც ამაზე მეტყველებს, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ დამძიმებული, გაზრდილი და გართულებულია და რაც ყველაზე ცუდი და მძიმე გართულება, ეს არის ფსიქოზური მდგომარეობა, თავის ჰალუცინატორებით, ბოდვით და შემდგომი, რა ვიცი, სუნთქვის წავე უკმარისობით და მძიმე შედეგებითაც კი შეიძლება დასრულდეს, ასე ვთქვათ, ერთი შეხედვით მარტივი ალკოჰოლური აღკვეთის მდგომარეობა. დიახ, მარი და რაც მნიშვნელოვანი არის, ჩვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ საქართველოს არის ესეთი კულტურის მატარებელი, სადაც ვთქვათ ალკოჰოლის გამოყენება თითქმის ყოველდღიურად არა, მაგრამ კვირაში ერთხელ მაინც ხდება ხოლმე, ხო? რა დროს ისმება დიაგნოზი ალკოჰოლიზმის, ანუ რა სიხშირით უნდა იყენებდეს პაციენტი ალკოჰოლს და თუ არის დამოკიდებული რაოდენობაზე ალკოჰოლიზმის დიაგნოზის დასმა, ანუ ვთქვათ, ყოველდღიურად ერთი ჭიქის გამოყენება არის უკვე ალკოჰოლიზმი, თუ რაღაც გარკვეულ რაოდენობას უნდა აღწევდეს, ვთქვათ, ყოველდღიურობაში მისი გამოყენება. საერთოდ, ანუ როგორც წესი, ალკოჰოლური მარტივი თრობა, როდესაც გამოზარხოშების სინდრომი ახლავს და შემდეგ უკვე უჭირს დამოუკიდებლად ამ მდგომარეობიდან გამოსვლა, ანუ ამისთვის ხშირად მიმართავენ ხოლმე კვლავ განმეორებით თრობას და ანუ გარკვეული წლების განმავლობაში შეიძლება ეს მოიცავდეს 2, 3, 4 წელი, ინდივიდუალურია, ანუ ვის თითოეული ადამიანის შემთხვევაში არის ინდივიდუალური, ვიღაცა შეიძლება 5 წელში ჩამოუყალიბდეს ეს როგორც დაავადება ალკოჰოლიზმი, ეს ვიღაცისთვის შეიძლება მოიცავდეს 10 წელს, ანუ ინდივიდუალურია ეს აბსოლუტურად, ასაკობრივადაც ინდივიდუალურია, რამდენად ფერმენტული სისტემა, რამდენად კარგად მუშაობს კონკრეტულ შემთხვევაში, რამდენად მზაობა გვაქვს გენეტიკური წინასწარ-განწყობა, ეს ყველაფერი რამოდენიმე ფაქტორი განიხილება იმისთვის, რომ ეს დაავადება ჩამოყალიბდეს და მოხდეს მისი ფორმირება როგორც დაავადება. ანუ თუ ვთქვათ, ჩვენ ვიღებთ რაღაც გარკვეულ რაოდენობას ალკოჰოლისა და ის არ იწვევს თრობას, ანუ არის ის რაოდენობა, ჩვენ ამას ვერ დავარქმევთ ალკოჰოლიზმს, ხო? სწორედ ანუ როგორ არის ის, როცა უჭირს ავადმყოფს გამოსვლა იმ აღკვეთის მდგომარეობიდან, ანუ ვერ გამოდის დამოუკიდებლად და ამაში ჩართულია მთელი რიგი სომატო-ვეგეტატიური გართულებები, ნევროლოგიური მათ შორის, ანუ ეს უკვე შეიძლება კი არა და ფორმირდება როგორც ალკოჰოლური აღკვეთის მდგომარეობა, ანუ დაავადება როგორც ალკოჰოლიზმი. გასაგებია და მე როდესაც გადავხედე აღნიშნულ საკითხს, ამოვიკითხე, რომ 2015 წლამდე საქართველოში არ იყო კანონმდებლობით გათვალისწინებული თუ რა ასაკის, ესე ვთქვათ, ადამიანს შეეძლო ან არ შეეძლო ალკოჰოლის გამოყენება და 2015 წლის შემდგომ უკვე ზღვარი დაწესდა ასაკობრივი და 18 წლამდე ადამიანებს არ შეუძლიათ, ვთქვათ, ალკოჰოლის ყიდვა არც მარკეტებში და არც შესაბამისად სხვადასხვა ეს იქნება კლუბი თუ სარესტორნო ქსელი და ასე შემდეგ. თქვენ ახსენეთ ასევე გადაცემის დასაწყისში, რომ გაახალგაზრდავდა აღნიშნული დაავადება. აი დაახლოებით თუ მოიცავს ხოლმე იმ სპექტრს თქვენთან მომართვიანობის დროს, რა დროსაც პაციენტი არის არასრულწლოვანი, ანუ თუ არის არასრულწლოვნებში აღნიშნული. როგორც წესი, ანუ არასრულწლოვნების შემთხვევაში ძალიან უჭირთ იმის აღიარება, რომ ეს მას აქვს დაავადება როგორც ალკოჰოლიზმი. ამიტომ შესაბამისად თავს იკავებენ ხოლმე მკურნალობისგან, სტაციონარში მოთავსებისგან, თუმცა არის შემთხვევები, როცა კონსულტაციის სახით, დახმარების სახით, ახლობლების დაძალებით და ასე ვთქვათ, მათი სურვილით უფრო მეტია ხოლმე მომართვიანობა, თორე თვითონ ანუ როგორც წესი უჭირთ არასრულწლოვან ასაკში ამის აღიარება და შემდეგ უკვე მკურნალობა და მომართვიანობა ჩვენთან. დიახ, და თუ არის რაღაცა ისეთი სტატისტიკური მონაცემები თუ გაქვთ, ძირითადად რომელ ალკოჰოლს მოიხმარს ხოლმე ქართული საზოგადოება, ანუ აქ ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ ღვინის ქვეყანა ვართ, არის უფრო მეტად ღვინო აქტუალური საქართველოში თუ უფრო მეტად არაყი.
როგორც წესი, ალკოჰოლიზმი როგორც დაავადება იწყება ხოლმე ღვინის მოხმარებით, ვინაიდან შედარებით მსუბუქ სასმელად განიხილება, აქთან გამომდინარე, როგორც საწყის ეტაპად იწყებენ იშვიათი შემთხვევებია, როცა პირდაპირ გადადიან მაგარ ალკოჰოლურ, მაგარ სპირტიან სასმელებზე, ძირითადად იწყება ხოლმე ალკოჰოლური დაავადების ფორმირება ღვინის მოხმარებით. მაგრამ შემდეგ უკვე მძიმე პერიოდში ძირითადად წამყვანი არის უკვე მაგარი სპირტიანი ალკოჰოლური სასმელები, ძირითადად არაყი, კონიაკი და ასე შემდეგ. და რა თვისებები ახასიათებს, ვთქვათ, დგას უკვე დიაგნოზი ალკოჰოლიზმი, ხო? ადამიანი არის ალკოჰოლიკი. ძირითადად რა დროს უნდა მიმართოს ექიმს, სპეციალისტს იმისათვის, რომ მოხდეს, ვთქვათ, დიაგნოზის დასმა და შემდგომში მკურნალობა. მოგახსენებთ, როგორც წესი, ალკოჰოლის მოხმარების შემთხვევაში, როდესაც უჭირთ, ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში ვიტყოდი პახმელია, მაგ დროს უჭირთ მდგომარეობიდან გამოსვა, ამ დროს გულის ფრიალი, სიკვდილის შიში, ძირითადად წამყვანია, შფოთვა, მოუსვენრობა, დაძაბულობა, ტოლვა, კვლავ განმეორებით ალკოჰოლური სასმელების მიღების. აქედან გამომდინარე, ამ დროს ძირითადად მომართავენ ხოლმე ექიმს. არის ალკოჰოლური თრობის შემთხვევაში, როცა ტოქსიური ეფექტია და ეს უკვე ტოქსიკოლოგიური განყოფილების, ასე ვთქვათ, პრეროგატივა, ჩვენთან ძირითადად მოდიან აღკვეთის მდგომარეობით, ამ სიმპტომების მოსახსნელად და შემდგომი ლტოლვის ალკოჰოლური სასმელების მიმართ ლტოლვის მოსახსნელად. დიახ, და დაახლოებით რამდენ ხანში ჩდება დამოკიდებულება, ეგრეთ წოდებული აბსტინენციის სინდრომი, რამდენ თუ როგორ უნდა მოუვაროთ ამ ყველაფერს, სწორედ ამის შესახებ ჩვენ რამოდენიმე წუთში ისევ რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით. მე კი შეგახსენებთ მანამდე ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 2921188 და 2921199, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ჩვენ კი რამოდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით. შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი თემა ძალიან აქტუალურია, ეს გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია, ასე რომ იაქტიურეთ, დაგვიკავშირდით, რამოდენიმე წუთში ჩვენ ისევ ეთერში ვართ, დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქ ტკივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. სად არის იდეალური პირობები ავტოსესხზე? რა თქმა უნდა, სვის კაპიტალში. მხოლოდ სვის კაპიტალში შეგიძლია ისარგებლოს 60 დღემდე საშეღავათო პერიოდით ავტოსესხსა და ავტოლიზინგზე, გირავნობის ხარჯისა და გაცემის საკომისიოს გარეშე. იჩქარეთ, ისარგებლეთ იდეალური პირობებით ავტოსესხზე სვის კაპიტალისგან. ეფექტური წლიური 50%. ეწვიეთ სვის კაპიტალის ფილიალებს, ან გაიგეთ მეტი ნომერზე 2-300-300. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 7.77%-დან, ეფექტური 9.3%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით.
გახდი ექსპერტი ლიდერბეტზე. არ გამოტოვა შესაძლებლობა მიიღო ბინა ბათუმში უფასოდ. დიახ, სრულიად უფასოდ. თუ ხარ სპორტის მოყვარული და გჯერა შენი შესაძლებლობების, მაშინ ეს შენი აქციაა. შეადგინე უფასო ბილეთები ყოველდღიურად. გააკეთე სწორი პროგნოზი და გახდი ექსპერტი ლიდერბეტზე. მიიღე წელი 150,000 ლარიდან და სუპერპრიზები. 4 iPhone X, 4 MacBook და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეტი, შენი შესაძლებლობების სამყარო. ისარგებლეთ ფინკა ბანკის ავტოსესხით და მარტივად მიიღეთ 25,000 ლარამდე თანხა მეგობარი ავტომობილისაგან. შეავსეთ ონლაინ განაცხადი და 30 წუთში აიღეთ ფინკა ბანკის ავტოსესხი. დაგვირეკეთ ფიფქი 49 ტექ დათვალიერება გიწევთ? დაზღვიეთ ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტექ დათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტოდაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტოდაზღვევა. დადე კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგის უფასო ბილეთი ყოველდღე. შეასრულე მისიები და მოხვდი ყოველდღიურ, ყოველკვირეულ და ეტაპის რეიტინგებში. მოიგე წილი 200,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან და უახლესი Ford Mustang GT. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. კომპანია მითანა, ლიდერი საქართველოს ხორცპროდუქტების ბაზარზე, გთავაზობთ სიახლეს, ნახევარ ფაბრიკატები, ხინკალი ქალაქური და მთიულური, ბლინები ხორცით, ყველით და კარტოფილით, პელმენებით სიმბირული და კლასიკური, აგრეთვე ქათმის ნაგეცები და მინიჭებულები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TT-Septi. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერშველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და გადაცემა 17-17-ის დროით ჯანმრთელობის დროა და ჩვენ საუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხზე. ეს გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია, რომელიც საკმაოდ რთული დაავადებაა ორივე შემთხვევაში და როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, ხშირ შემთხვევაში ალკოჰოლიზმს არ ღიარებენ და არ თვლიან როგორც მძიმე დაავადებად, თუმცა მას შეიძლება მოყვეს ძალიან ბევრი გართულებები და ალკოჰოლის მიღება არის ძალიან დიდი პრობლემა. ამის გამო პრობლემები ექნებათ არა მარტო მათ, ვინც ალკოჰოლს იღებს, არამედ უბრალოდ ურთიერთობებში, სასწავლებლებში, ოჯახში, სოციალურ ურთიერთობებში, ან უბრალოდ ალკოჰოლის მიღების გამო თავს გრძნობენ ცუდად. ყველა კვლევით დასტურდება, რომ მოზარდებისა და ახალგაზრდების მიერ ალკოჰოლის მიღების შედეგად იზრდება სხეულის დაზიანებისა და ფატალური შედეგის დადგომის რისკი, ამიტომ საჭიროა ამ პრობლემასთან ბრძოლა, როგორც ოჯახში, ასევე ხშირ შემთხვევაში სტაციონარულ და შესაბამის კლინიკებში და სწორედ ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ნარკოლოგიური სტაციონარის განყოფილების ექიმი ნარკოლოგი მარი ლიქოკელი იმყოფება დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმებით და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გადაცემაში მონაწილეობისათვის. მარი, ჩვენ ვისაუბრეთ მეტნაკლებად სტატისტიკურ მონაცემებზე და ვისაუბრეთ, ესე ვთქვათ, თუ რა სიხშირით უნდა მოხდეს გამოყენება ალკოჰოლის და რასთან არის ალკოჰოლის
ალკოჰოლიზმის დიაგნოზის დასმის შედეგები, თუმცა ასევე საინტერესო არის ძირითადად რა პრობლემებს იწვევს ხოლმე არასოციალური სტატუსით, არამედ ჯანმრთელობის კუთხით ალკოჰოლიზმი ორგანიზმში და სანამ ამ კითხვაზე გავცემთ პასუხს, მანამდე მსმენელი ყავს ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. ქალბატონო მარი, აი საინტერესოა მემკვიდრეობით თუ გადადის ნარკომანია და ალკოჰოლიზმი და ალკოჰოლიზმისა და ნარკომანებსა და ალკოჰოლიკების შვილებს რა დაავადებებით ებადებათ, როგორც ფსიქიური, ისე ფიზიკური შვილები და გარდაუვალი თუ არის ეს დაავადებები. ასევე დღევანდელ დღეს ძალიან მომრავლებულია, როდესაც ცოლიც და ქმარიც არის ნარკომანი და ასეთ შემთხვევებიც მაინტერესებს შვილი როგორ იზრდება, რა დაავადება ახლავს და თუ შეიძლება ამაზე დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოგესალმებით. როგორც წესი, ალკოჰოლიზმი ძირითადად განიხილება ხოლმე გენეტიკურით, ანუ თანდაყოლი, ასე ვთქვათ, გენეტიკურ დაავადებად, ანუ მარტივი შესაძლებელია გადაეცეს თუ მამა არის ალკოჰოლზე დამოკიდებული, რისკი და ალბათობა გაცილებით მაღალია შემდგომ თაობებში, ანუ უფრო გაცილებით მაღალია, ვიდრე იმ მშობლების შემთხვევაში, რომლებიც არ არიან ალკოჰოლზე ან ნარკოტიკზე დამოკიდებული. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას ბავშვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, არსებული კვლევების საფუძველზე არ დგინდება, არ არსებობს ჯერჯერობით თუ იმ მომენტში, დაბადების მომენტში გამოკვლევებით არ დადასტურდა რაიმე გენეტიკური თანდაყოლილი პათოლოგია, რომ წამალდამოკიდებულ ადამიანებს შეიძლება ყავდეს რაღაცნაირად იმ მომენტისთვის ავადმყოფი ბავშვი. თუმცა შემდგომი გართულებები იგივე ნევროლოგიური და ფსიქიკის მხრივ, რა თქმა უნდა, გვაძლევს გაცილებით უფრო მეტ და ხშირ გართულებებს, ვიდრე ჯანმრთელი მშობლების შემთხვევაში, ჯანმრთელი ბავშვის შემთხვევაში უფრო მეტი რისკი და ალბათობა არსებობს იმის, რომ იყოს გაცილებით სხვა გართულებები და კონდეს უფრო მეტად მძიმე შედეგები სხვა შემთხვევებთან შედარებით. ძალიან დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მსმენელს ჩვენი ტელეფონის ნომრებს. ეს გახლავთ 292 11 88 ან 292 11 99, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ჩვენ კი ვაგზავნებთ გადაცემას. და მარი, ალკოჰოლიზმის დროს ძირითადად რა ორგანოთა სისტემებზე ხდება, ანუ ზეგავლენა ალკოჰოლის მიერ და რა არის გამოსავალი საბოლოო ჯამში? მოგახსენებთ, ანუ როგორც წესი, ესეთი, ანუ ალკოჰოლიზმის შემთხვევაში ერთი ორგანოს არ მოიცავს. ანუ არის ორგანოთა მთელი სისტემა, როდესაც ალკოჰოლის პათოლოგიური მიღება ხდება და პათოლოგიური თრობა, დაავადებების ფორმირება ხდება სისტემურად. ანუ აქ გართულებების მხრივ გვაქვს ჩართულია ღვიძლი, თავის ტვინი, ცენტრალური ნერვული სისტემა, გარდა ამისა ჩართულია ღვიძლი, ესე იგი სანაღვლეგზები და ანუ გაცილებით უფრო მძიმე შედეგებს და მეტ გართულებებს ვიღებთ ხოლმე ძირითადად ნერვული სისტემის მხრივ ფსიქოზების სახით და გარდა ამისა იგივე გართულებები გვაქვს ღვიძლის მხრივ ციროზები, უკმარისობა და მთელი რიგი სხვა მძიმე შედეგები. და ხშირ შემთხვევაში იმუნური სისტემის დაქვეითების გამო ალკოჰოლიზმის დროს მწვავდება ხოლმე ქრონიკული პროცესები ორგანიზმში და არის ხოლმე არის გარკვეული, ესე ვთქვათ, კორელაცია, ანუ ურთიერთქმედება, ესე ვთქვათ, ონკოლოგიური დაავადებების ზრდასთან მიმართებაში ალკოჰოლიზმის დროს. თუ არსებობს რაიმე ტიპის სტატისტიკა, რამდენად იწვევს აღნიშნული, ესე ვთქვათ, დაავადება ონკოლოგიური დაავადებების განვითარებას? არსებობს ამის შესახებ მოსაზრებაც, რომ გვაძლევს ვინაიდან ამ შემთხვევაში არის იმუნური სისტემა დაქვეითებული, არის რისკი და ალბათობა იმის, რომ გაიზარდოს იმ დაავადებების ჩამოყალიბება და ფორმირება, რომელიც პირდაპირ კავშირში არის იმუნურ სისტემასთან. და თუმცა ამისი კონკრეტული სტატისტიკა და კონკრეტული მაგალითები არის რამოდენიმე შემთხვევა, მაგრამ ესეთი მასობრივი არ არსებობს. დიახ, და ეს შეიძლება ცოტათი თემიდან გადახვევა იყოს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში და არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც, ესე ვთქვათ, არის გატაცებული ასტროლოგიით და ჰოროსკოპების, ესე ვთქვათ, რაღაც თავისი ვარსკვლავების და ესე ვთქვათ, ზოდიაქოს ნიშნებზე არის დამოკიდებული და სწამს ჯერავს ამისი და ზოგიერთი ამით ცხოვრობს, შეიძლება ითქვას.
და ხშირ შემთხვევაში მე მსმენია ესეთი რამ, რომ ალკოჰოლიზმით უფრო მეტად არიან, ესე ვთქვათ, დაავადებული თევზების ქვეშ დაბადებული ადამიანები. ანუ ეს არის 19 თებერვლიდან 19, ესე ვთქვათ, მარტის ჩათვლით. ხო არ არის რამე თქვენ ცენტრში ესეთი სტატისტიკა ალკოჰოლიზმთან დაკავშირებით, სადაც ვთქვათ, თქვენ გაქვთ რაღაცა გარკვეული კვლევა, რომ ნამდვილად თევზები არიან უფრო დიდი პროცენტულობით ალკოჰოლიზმით დაავადებულები. ეს არის მოსაზრება, თუმცა აქვე დავწერენ, რომ ალკოჰოლიზმი ისეთი საკმაოდ ძიმე დაავადება, რომ ყველა ზოდიაქოს ნიშანს მეტნაკლებად თანაბრად ეხება ხოლმე. არა, ამ შემთხვევაში მე თევზები გახლავართ და ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის აღნიშნული საკითხი. კი, გარკვეულწილად არის მოქმედებს, რა თქმა უნდა, ეს ნიშნები, თუმცა მაგასაც ვერ გადავწყვეტავთ, როგორც ასეთ ზოდიაქოს ნიშანს ვარსკვლავები ვერ წყვეტენ როგორც წამყვანს დაავადების ფორმირებაში, ნამდვილად ვერ გადაწყვეტენ ვარსკვლავები. და ყველაზე ესე ვთქვათ, თქვენ ხშირად ახსენეთ, ესე ვთქვათ, ალკოჰოლიზმის მკურნალობის თუ ესე ვთქვათ, დიაგნოზის დასმის დროს მოხსნის სინდრომი, რა დროსაც განმეორებით ხდება ალკოჰოლის მიღება, ხო, იგივე აბსტინენციის სინდრომი. ეგრეთ წოდებული აღკვეთა. ეგრეთ წოდებული აღკვეთა. დიახ, ხშირ შემთხვევაში მეც მყავს, ესე ვთქვათ, სანაცნობო წრეში ადამიანები, ვინც ალკოჰოლიზმის, ანუ თრობის აღკვეთას, თუ ესე ვთქვათ, ნაბახუსების აღკვეთას ისევ ბახუსით ცდილობენ ხოლმე. რამდენად სწორი არის აღნიშნული, ესე ვთქვათ, დამოკიდებულება, სწორია ის, რომ საერთოდ არ უნდა იყოს, ვთქვათ, ისეთი თრობა, რა დროსაც შემდგომში არ უნდა დაგჭირდეს, ესე ვთქვათ, ჩარევა არანაირი, მაგრამ ალკოჰოლით გამოტანა, თუ შეიძლება ესე უწოდოთ, რამდენად მართებული არის მოგახსენებთ, ანუ ზოგადად ალკოჰოლური აღკვეთის მდგომარეობაში, ვინაიდან როგორც უკვე აღნიშნა ზემოთ, ერთვება მთელი რიგი სისტემები, მოდის ვეგეტოსომატური და ნევროლოგიური დარღვევები და ამის მოხსნას, ასე ვთქვათ, ხალხურ დონეზე პირობითად ბინის პირობებში, ვისაც არ სურს მკურნალობა და უნდა რომ ისევ გააგრძელოს რამოდენიმე დღის ან თვის შემდეგ ალკოჰოლიზაცია, იხსნიან ხოლმე მცირე დოზებით იღებენ ხოლმე ალკოჰოლურ სასმელებს. თუმცა ეს არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ჩავთვალოთ, რომ რაღაცნაირად ალკოჰოლის სამკურნალო შეიძლება იყოს ალკოჰოლი. ალკოჰოლიზმის სამკურნალო არის სამედიცინო დაწესებულება, შესაბამისი პროფილის ექიმი და შესაბამისი სამედიცინო პერსონალი და პრეპარატები, რა თქმა უნდა, ის პრეპარატები, რომელიც ამ დაავადებას და ამ აღკვეთის სინდრომს მოხსნის სწორედ და რეალურად არ მოგცემს იმ გართულებებს, რასაც განმეორებითი ალკოჰოლის მიღების შემთხვევაში შეიძლება დაველოდოთ. და ხშირ შემთხვევაში თვითონ პაციენტი თქვენც აღნიშნეთ, რომ ვერ აღიქვამს თავის პრობლემის სიმძიმეს და მიაჩნია, რომ მას როდესაც მოუნდება, იმ დროს შეწყვეტს სასმელის მიღებას და უარის თქმას, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის ალკოჰოლზე. და რეალურად ფხიზელი ცხოვრების დაბრუნებაც არ უნდა, იმიტომ რომ იმ დროს ბევრად უფრო კარგად გრძნობს, ანუ თრობის პერიოდში თავს. ამ დროს როგორ ხდება ხოლმე გადაწყვეტილების მიღება რიგ შემთხვევებში თვითონ პაციენტზე არის დამოკიდებული თუ თავის ოჯახის წევრებზე, ვინაიდან ჩვენი კანონმდებლობით და საერთოდ ადამიანის უფლებათა დაცვის, ესე ვთქვათ, კოდექსით ადამიანმა თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ანუ მან იმკურნალოს თუ არ იმკურნალოს, იმიტომ რომ ძალისმიერი, ესე ვთქვათ, მკურნალობა არ არსებობს არც მედიცინაში შესაბამისად. თუ ის არის მუდმივ თრობაში, ამ დროს სპეციალისტი იღებს გადაწყვეტილებას, რომ პაციენტს არ შეუძლია გადაწყვეტილების მიღება და ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება უნდა მიიღოს თანხმლებმა პირმა, ეს იქნება ოჯახის წევრი თუ ახლობელი, თუ მაინც პაციენტისგან უნდა იყოს თანხმობა მკურნალობის საუბაზე. მოგახსენებთ, ანუ ამ მხრივ გარკვეული სირთულეები არსებობს საქართველოს კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ვინაიდან საქართველოში არსებული კანონმდებლობის საფუძველზე ექიმს არ აქვს უფლება, მათ შორის არც ოჯახის წევრს არ აქვს უფლება პაციენტის ნების წინააღმდეგ მას აიძულოს
მკურნალობა, როდესაც პაციენტი არის ვაზუსტებ ნარკოლოგიური პროფილის. ანუ ასეთ შემთხვევაში კანონმდებლობაც ასახად კრძალავს პაციენტის ნების წინააღმდეგ წასვლას. აქედან გამომდინარე, თუ პაციენტი მუდმივი თხრობის მდგომარეობაში იმყოფება და ვერაცნობიერებს დაავადების სიმძიმებს, ვერაცნობიერებს რა შედეგები შეიძლება განვითარდეს და მოყვეს მის ასე ვთქვათ გამუდმებით ალკოჰოლიზაციას, ოჯახის წევრს ერთადერთი არის ხოლმე ის გამოსავალი იძულებით მოყავთ და ანუ ვერ ტოვებთ, ვინაიდან თვითონ არ არის პაციენტი თანახმა იმ მომენტში, სტაციონირების მომენტში და მეორე ფაქტორი არის ის, რომ როდესაც პაციენტს არ სურს მკურნალობა, ასე ვთქვათ, იძულებითაც ამ ალკოჰოლიზმის შემთხვევაში ვერ იქნება გამართლებული, იმიტომ რომ მაინც მიიღებს ასე ვთქვათ იმ სასმელს, რაც გამიზნული აქვს და მისი მიღება სურს. აქ უფრო წამყვანია ასე ვთქვათ პაციენტის მომზადება და რაღაცნაირად გაცნობიერება იმის, რომ დაავადება არის მძიმე და საკუთარი ნებით მოვიდეს, ვინაიდან შედეგიც უფრო კარგი იქნება და ასე ვთქვათ საკუთარი სურვილიც იქნება იმის, რომ ჩაიტაროს მკურნალობის კურსი. და მარიამ, ჩვენ თქვით, რომ ალკოჰოლიზმის დიაგნოზი იდგმება მაშინ, როდესაც ვთქვათ, აი ეს მოხსნის სინდრომი უჭირს პაციენტს და განმეორებით ხდება მუდმივად თხრობა. თუმცა არსებობს დაბალი ალკოჰოლის შემცველი სასმელებიც, რომელსაც ხშირად იყენებს ასევე, ხო, პაციენტი მაგალითად იგივე შეიძლება იყოს ლუდიც, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში ხდებოდეს პაციენტის მიერ გამოყენება. ის ვერც ხვდებოდეს იმას, თუ რამდენად იწვევს თრობას აღნიშნული სასმელი და ყოველდღიურობაში გარკვეულ რაოდენობას იყენებდეს. ამ დროს თუ ისმევა უბრალოდ ალკოჰოლიზმის დიაგნოზი, თუ უბრალოდ ხდება სხვა სპეციალისტების ჩართვა, ანუ მე ვგულისხმობ იმ დაზიანებების გამო, რა დაზიანებებიც მე შეიძლება გამოიწვიოს აღნიშნულმა სასმელმა, იგივე ესე ვთქვათ, ცხიმოვანი ქსოვილის დაგროვების, ჭარბი რაოდენობის დაგროვების გამო, ღვიძლის გაცხიმოვნების გამო, იგივე ფერმენტაციის დარღვევის გამო და ასე შემდეგ. მოგახსენებთ, ანუ ლუდზე საკმაოდ ასე ვთქვათ, ცრუ შეხედულება არსებობს, ვინაიდან რაღაცანაირად ლუდი არ განიხილება როგორც მძიმე ალკოჰოლური სასმელი, თუმცა ლუდს როგორც ალკოჰოლურ სასმელს ახასიათებს საკმაოდ მძიმე აღკვეთის მდგომარეობა, ანუ ლუდის აღკვეთის მდგომარეობიდან იგივენაირად შეიძლება და ან უფრო გაცილებით მძიმედ გამოსვლა პაციენტის გართულებული შეიძლება იყოს როგორც ალკოჰოლ, დაუშვათ სპირტიანი არყის, კონიაკის ან სხვა სასმელების შემთხვევაში, ანუ ზუსტად იგივენაირად საჭიროებს ჩართულობას, მკურნალობას და შესაბამისად იმ შედეგების გაცნობიერებასაც, რომ ლუდი არ არის ვერ განიხილება ვერანაირად როგორც მარტივი ალკოჰოლური სასმელი და როგორც არაალკოჰოლური სასმელი მით უმეტეს. დიახ, და ძირითადად რა ტიპის სადიაგნოსტიკო საშუალებები არსებობს, ესე ვთქვათ, უკვე დადასტურებული დიაგნოზის დროს, ანუ ალკოჰოლიზმის დროს, პირველ რიგში რომელი ორგანოთა სისტემების დიაგნოსტირება უნდა მოხდეს იმისათვის, რომ ჩვენ ვნახოთ რაიმე ტიპის დაზიანება, ანუ ორგანოთა სისტემებზე გართულებები გამოიწვია ალკოჰოლიზმმა, თუ ეს არის მხოლოდ ფსიქოემოციური სტატუსის, ესე ვთქვათ, მოგვარებიც. მოგახსენებთ, ან პირველ რიგში აუცილებლად ანამნეზის შეკრება იწყება დაავადების ალკოჰოლიზაციის ხანგრძლივობიდან, რა ხანგრძლივობის არის, შესაბამისად აქედან გამომდინარე უკვე ხდება გარკვეულწილად დიაგნოზის დასმა ეს დაავადებასთან გვაქვს საქმე თუ უბრალოდ მარტივ ალკოჰოლურ თრობასთან, თუ დაავადების ასე ვთქვათ ხანგრძლივობა მოიცავს 5-6 წელს მაინც, როცა პაციენტი სისტემატიურად, თუნდაც 1 და 2 კვირიანი შესვენებებით მოიხმარს სხვადასხვა სპირტიან ალკოჰოლურ სასმელებს, აქ უკვე უნდა ვივარაუდოთ და ვიფიქროთ იმაზე, რომ არის ალკოჰოლური დაავადება, ალკოჰოლური აღკვეთის სინდრომი ჩამოყალიბებული. გარდა ამის ფასდება ასევე ნევროლოგიური სტატუსის, სტაციონირების მომენტში და შემდეგ უკვე იწყება კვლევა, ძირითადად ფერმენტული სისტემის კვლევა ხდება რა მდგომარეობაში, ანუ ალკოჰოლური ჰეპატიტი არის თუ არ არის ასეთ შემთხვევაში და შემდეგ უკვე ხდება გათვლა მისი მკურნალობის და შემდგომი დღეების. და თუ რა მკურნალობა არსებობს ალკოჰოლიზმთან დაკავშირებით, ამას უკვე შემდგომ ნაწილში შემოგთავაზებთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი თემა გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია და აქვე შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის
ნომრებს, ეს გახლავთ 292 11 88 ან 292 11 99, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ჩვენ კი რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით, თემა საკმაოდ აქტუალური და საინტერესოა, ასე რომ არ გადართოთ და გველოდეთ დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. როგორ გაიარეს ზეზოამ და მზიამ გზა კოცონიდან ბლენდერამდე და ჩოფერამდე. დიდი ქართველების ჭურჭლის ასლები, სუფრები, ხელნაწერები, მენიუები, ქართული გასტრონომიული კულტურა, გუშინ და დღეს. ვინ არიან გასტროტურისტები? თანამედროვე ქართული რესტორნების მენიუ და როგორ არ უნდა გადაყლაპოს გლობალიზაციამ ქართული ტრადიციული სუფრა. ყოველ 4 შაბათს 13 საათზე რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმაკუნჭულიასთან ერთად. გადაცემის სპონსორია ხორცპროდუქტებისა და ნახევარფაბრიკატების მწარმოებელი კომპანია მითანა. უნდა კარგავ დროს. საქართველოს უნივერსიტეტი აცხადებს მიღებას სამართალმცოდნეობის საბაკალავრო პროგრამაზე, რომელიც სტუდენტებს თავაზობს პრესტიჟულ საერთაშორისო კონკურსებში მონაწილეობას და ფინანსებით. სამართლებრივი ინგლისური ენის შესწავლასა და პრაქტიკას უნივერსიტეტის იურიდიული დახმარების ცენტრსა და წამყვან იურიდიულ კომპანიებში. თუ სწავლა გინდა, განათლება გაგამდიდრებს საქართველოს უნივერსიტეტი. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ხოლო ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს თქვენ შეკითხვებს მზიური მედის ექიმი, ცნობილი პედიატრი თემურ მიქელაძე უპასუხებს. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. დროში გამოცდილი პასუხისმგებლობა და საქმით დამტკიცებული პროფესიონალიზმი. მაქსიმალურად ობიექტური და დაბალანსებული საინფორმაციო ნაკადის უწყვეტი ტალღა. 17 წელი ნდობით და ერთგულებით. 17 წელი თქვენთვის და თქვენთან ერთად. მოიგეთ რომ გაიგე მთავარი. 17 წელი. ეს არის პირველი საინფორმაციო ფორმატის რადიო სადგური საქართველოში. რადიო იმედის საინფორმაციო სამსახური. სრული საათის სპონსორია ვენეტო დიზაინი. აბაზანისა და სამზარეულოს მოწყობის გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი ნომერი 38. ვენეტო დიზაინი. ახალი სტანდარტის დროა. სრული საათის სპონსორია დირსი. პატარა ბინების დიდი არჩევანი. დაგვიკავშირდით 2 74 04 04. რეკლამის დრო რადიო იმედზე. Unlimited jackpotები ბეთლაივზე. საპრიზო ფონდი 5 მილიონი ლარი. 4 აპრილიდან გაიათმაგე EGT-ის jackpotები ან მიიღეს საჩუქრად ავტომობილი. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. ფარმადეპოში ბეჭდების აქცია დაიწყო. ყოველ 20 ლარზე მიიღე 1 ბეჭედი, შეაგროვე ბეჭდები და მიიღე 50%-იანი ფასდაკლება ბავშვთა პროდუქციაზე, სამკურნალო კოსმეტიკაზე, თავის მოვლის საშუალებებზე და სამედიცინო ტექნიკაზე. ფარმადეპო, ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. Toyota CHR-ის საუკეთესო ფასად მხოლოდ Toyota
Toyota ცენტრ თეგედაში. საჩუქრად მიიღეთ გეგმიური სერვისი და Toyota კომფორტის მომსახურება 1 წლის განმავლობაში. Toyota CHR წარმატების ბრწყინვალე გაგრძელება. დაგვირეკე 2-29-20-00. გლადიატორების შერკინება მაგიდის თამაშების უფასო ტურნირებში. ითამაშე ბურა, სეკას, დომინოს და ნარდის დამატებითი ფრიროლები და მოიგე წილი 500,000 ლარიანის საპრიზო ფონდიდან. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. ვენეტო დიზაინი გთავაზობთ ძველი წერტილების ყველაზე გემოვნებიან და კომფორტულ გადაწყვეტას. კერამიკის და გრანიტის ფილები, სანტექნიკის ფართო არჩევანი, საშხაპე კაბინები და აბაზანის ნიჟარები, ონკანები, სააბაზანოს და სამზარეულოს ავეჯი და უამრავი რამ, რაც ჭირდება სააბაზანოს და სამზარეულოს ინტერიერსა და ექსტერიერში კომფორტის შექმნას. ვენეტო დიზაინი, ახალი სტანდარტის დროა. ნუ დაკარგავ დროს. საქართველოს უნივერსიტეტი აცხადებს მიღებას მათემატიკის საბაკალავრო პროგრამაზე, სადაც საერთაშორისო დონეზე აღიარებული სპეციალისტები სტუდენტებს საკუთარ ცოდნას გაუზიარებენ წმინდა და გამოყენებით მათემატიკაში. პროგრამის დახმარებით სტუდენტები შეისწავლიან კრიპტოგრაფიას, საინფორმაციო უსაფრთხოებასა და კოდირების თეორიას. თუ სწავლა გინდა, განათლება გაგამდიდრებს. საქართველოს უნივერსიტეტი. ყველა მარკის ავტომანქანის ამორტიზატორები და რადიატორები 12 თვიანი გარანტიით. ასევე ავტომობილების შეკეთება და მომზადება ტექნიკური დათვალიერებისთვის ეს მოტორსის ყველა ფილიალში. ტელეფონი 2700 100 595 0013 მისამართი გახოკიძის 4 East Point-ის გვერდით. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. გემრიელად და სწრაფად დანაყრება გსურთ? აირჩიეთ მითანას ბლინები კარტოფილით. მითანას გაყინული ნახევარფაბრიკატები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. მიირთვით გემრიელად. მე მხოლოდ ერთი მესიჯი გავაგზავნე. 2018 წელს საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევებს 459 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. შინაგან საქმეთა სამინისტრო გაფრთხილებთ. ნუ ისარგებლებთ მობილური ტელეფონით საჭესთან. შინაგან საქმეთა სამინისტრო მეტი სიცოცხლისთვის. 233 105 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ყოველ ხუთშაბათს 22-დან 23 საათამდე რადიო იმედის საღამოს არხის პირდაპირ ეთერში ცოცხალი ემოციები, ცოცხალი შესრულება, ცოცხალი მუსიკა. გავიხსენოთ ძველი, აღმოაჩინოთ ახალი, მოусმინოთ და ვისიამოვნოთ ერთად. ყოველ ხუთშაბათს 22-დან 23 საათამდე გაზაფხულის მუსიკალური საღამოები რადიო იმედის საღამოს არხზე. საქართველოში 18 საათია. სრული საათის სპონსორია დირსი. პატარა ბინების დიდი არჩევანი. დაგვიკავშირდით 2 74 04 04. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერშველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალაღზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და გადაცემა 17-17-ის დროით ჯანმრთელობის დროა. და ვსაუბრობ ძალიან აქტუალურ საკითხზე, ეს გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია. რამდენად გავრცელებული არის საქართველოში, თუ რა ტიპის კვლევები უნდა ჩატარდეს დიაგნოსტირებისათვის და როგორ უნდა ვუმკურნალოთ მათ.
ყოველივე ამის შესახებ დღეს გვესაუბრება ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ნარკოლოგიური სტაციონარული განყოფილების ექიმი ნარკოლოგი მარი ლიქოკელი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები და დიდი მადლობა მინდა გადავხადო გადაცემაში სტუმრობისათვის. აქვე შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 292 11 88 და 292 11 99, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. მარი კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მივესალმები მსმენელსაც. ჩვენ ვისაუბრებთ უკვე ალკოჰოლიზმის, ესე ვთქვათ, განვითარებაზე, სადიაგნოსტიკო საშუალებებზე და ასე შემდეგ. თუმცა თქვენ თავიდანვე ახსენეთ, რომ ალკოჰოლიზმი არ არის მხოლოდ დამოკიდებულება სასმენის მიმართ, ეს გახლავთ კომპლექსური დაავადება, სადაც ჩართული არის სხვადასხვა ტიპის, ესე ვთქვათ, ორგანოთა სისტემები და ასევე ფსიქოემოციური, ბიოფსიქოსოციალური, ესე ვთქვათ, სტატუსის მქონე პაციენტები არიან. და ამ ყველაფრიდან შეიძლება გავაკეთოთ ესეთი დასკვნა, რომ შესაბამისად ალკოჰოლიზმის მკურნალობაში მხოლოდ ერთი, ესე ვთქვათ, სპეციალისტის ჩართულობა არ არის ხოლმე საკმარისი, ხო? ძირითადად რომელი სპეციალისტები ერთვებიან შემდგომში უკვე ალკოჰოლიზმის დიაგნოზის დასმის შემდგომ მკურნალობაში? მოგახსენებთ, ანუ ალკოჰოლიზმის დიაგნოზის დასმის შემთხვევაში წამყვანი არის, რა თქმა უნდა, ნარკოლოგი. შემდეგ უკვე იწყება კვლევები, როგორც უკვე აღნიშნეთ ზემოთ, მკურნალობის პროცესში ჩართულია თერაპევტი, ნევროლოგი, კარდიოლოგი და უკვე მკურნალობის გარკვეული დღეების შემდეგ პროცესში ასევე ერთვება ფსიქოლოგი, რომელიც, ასე ვთქვათ, ეხმარება პაციენტს გასვლის შემთხვევაში და ასწავლის, ასე ვთქვათ, იმ ძირითად ნაბიჯებს, როგორ შეიძლება ითქვას უარი ალკოჰოლური სასმელების მიღებაზე, როგორ შეიძლება ქონდეს მზაობა შინაგანად იმისთვის, რომ განმეორების რისკის წინაშე არ დავდგეთ და ხანგრძლივად შევინარჩუნოთ ის შედეგები, რაც მკურნალობის და სტაციონარში ყოფნის პერიოდში მიიღწევა ხოლმე როგორც წესი იმ დღების განმავლობაში, როცა პაციენტი იმყოფება ჩვენთან. დიახ, და დაახლოებით რამდენი დღეს მოიცავს ეს ალკოჰოლიზმის, ესე ვთქვათ, მკურნალობა? სრული კურსი ალკოჰოლიზმის შემთხვევაში არის, ანუ აღკვეთა, როგორც უკვე ვთქვით, ეგრეთ წოდებული, არ მოიცავს 7 საწოლ დღეს, ანუ მერვე დღეს ეწერება პაციენტი. ეს არის აბსოლუტურად საკმარისი ვადა იმისთვის, რომ რეალურად ეს აღკვეთის სინდრომი მოიხსნას, პაციენტს, ასე ვთქვათ, წამოუვიდეს მოტივაცია და ფსიქოლოგის დახმარებით გამყარდეს ასევე განწყობა იმისთვის, რომ გასვლის შემთხვევაში შეინარჩუნოს ხანგრძლივად მიღწეული შედეგები. გარდა ამის არსებობს ასევე ჩვენთან ცენტრში კეთდება მაბლოკირებელი თერაპია, რომელიც ასევე საინტერესო და შედეგობრივია იმ თვალსაზრისით, რომ ეს მიღწეული შედეგები მაბლოკირებელი თერაპიის ფონზე პაციენტმა შეინარჩუნოს ხანგრძლივად. და ასევე მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ალკოჰოლიზმის, ესე ვთქვათ, მკურნალობა, როგორც ესეთი სტაციონარული მკურნალობას გულისხმობ, მხოლოდ თქვენ ცენტრში არის შესაძლებელი ამ ეტაპისთვის. არა, ანუ როგორ არის გეტყვით ახლა ამ შემთხვევაში, ანუ ის პროგრამა, რომელიც მოიცავს, რომელიც დაფინანსებულია სახელმწიფოს მხრიდან, ძირითადად არა მხოლოდ ჩვენთან ფინანსდება, თუმცა იმისთვის, რომ პაციენტი მოხვდეს ამ პროგრამაში, ანუ ისარგებლოს სახელმწიფო სერვისებით, მას უნდა ქონდეს კონკრეტული დიაგნოზი, რომელიც უნდა დასვას აუცილებლად ექიმმა ნარკოლოგმა, სხვა პროფილის ექიმი სამწუხაროდ ამ დიაგნოზს ვერ დასვავს, აუცილებლად უნდა მას აქვს კონკრეტული კრიტერიუმები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს პაციენტმა იმისთვის, რომ მოხვდეს ამ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში და გაიაროს მკურნალობა. ანუ ვთქვათ, იგივე როგორც ნარკომანიასთან მიმართებაში ალკოჰოლიზმსაც სახელმწიფო გარკვეულწილად აფინანსებს კი, ანუ ცოტა სხვაობა ნარკომანიასთან შედარებით, ამასაც მოგახსენებთ, როცა გადავალთ უკვე ნარკომანიის თემაზე. დიახ, და თუ არის რაიმე ტიპის თქვენ ახსენეთ გენეტიკური, ვთქვათ, დამოკიდებულება ამ დაავადებასთან მიმართებაში და ხშირად არის ხოლმეო, ესე ვთქვათ, გენეტიკური ფაქტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს. თუ შეგვიძლია ჩვენ რაღაც გარკვეული წინასწარი პრევენციული ღონისძიების გაკეთება იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ, ვთქვათ, ალკოჰოლიზმის განვითარება?
ანუ არსებული სტატისტიკის და მონაცემების საფუძველზე შეგვიძლიათ ამათ ვთქვათ, რომ გენეტიკური წინასწარ განწყობა და მზაობა გარკვეულ როლს თამაშობს დაავადების უფრო სწრაფად ფორმირებაში და უფრო განვითარების უფრო მეტი რისკი და ალბათობა არსებობს არაგენეტიკური დატვირთვის მქონე პაციენტებთან შედარებით. პრევენცია ერთადერთი არის შესაძლებელი ის, რომ შესაბამისი სოციუმი ქონდეს, ანუ გარემო შეიქმნას და რაღაცნაირად ინფორმირებული იყოს თავიდანვე ამ დაავადების გართულებების და სიმძიმის შესახებ და არ განიხილებოდეს როგორც ალკოჰოლიზმი, ასე ვთქვათ, მარტივ ჭრილში არ შეიძლება რომ განვიხილოთ, ვინაიდან საკმაოდ მძიმე და სიცოცხლისთვის საშიშ გართულებებს იძლევა საბოლოოდ ხოლმე. და შეიძლება ითქვას, რომ ალკოჰოლიზმი არის ქრონიკული დაავადება და მას ახასიათებს შემდგომი რეციდივები, ანუ გამწვავებები. რა თქმა უნდა, ალკოჰოლიზმი არის ქრონიკული, მორეციდივე დაავადება, შემდგომი გამწვავებებით, რემისიებით და მთელი რიგი, ასე ვთქვათ, და რამდენად არის ხოლმე აუცილებლობას, რამდენად წარმოადგენს, ვთქვათ, იგივე სტაციონარში მოხვედრის შემდგომ გაწერისაც, ეს იქნება 7 დღე, 10 დღე თუ 2 კვირა, პაციენტი საჭიროებს მაინც მუდმივ მეთვალყურეობას, ეს ხდება ვთქვათ, სოციალური მუშაკის მეშვეობით, ექიმი ნარკოლოგის მეშვეობით თუ ფსიქოთერაპიის კურსების გავლა უწევთ მათ. მოგახსენებთ, ანუ ალკოჰოლიზმის შემთხვევაში ეს სამწუხაროდ არ არის ისე გაკონტროლებული, როგორც ნარკომანიის შემთხვევაში, ვინაიდან ნარკომანის შემთხვევაში არსებობსარეაბილიტაციო ცენტრი, სადაც მუდმივად ეურთიერთობებიან ხოლმე ფსიქოლოგს და აქედან გამომდინარე უფრო მეტად არის გაკონტროლებული. ალკოჰოლიზმის შემთხვევაში ერთადერთი რჩევა, ასე ვთქვათ, გაწერის შემთხვევაში ჩართულია ექიმი ნარკოლოგი და ძირითად როლს, ასე ვთქვათ, ინფორმაციის სახით აწვდის ოჯახის წევრებს და ძირითად როლს მაინც თამაშობენ ხოლმე ოჯახის წევრები, თუმცა არსებობს შემთხვევები, როცა სურთ ხოლმე ეს მათ სრულზეა დამოკიდებული, პირდაპირ პროპორციულია მათ სრულთან, რომ ხანგრძლივად ეურთიერთობენ ასევე ფსიქოლოგს რემისიის ხანგრძლივი შენარჩუნების მიზნით. და თქვენ ახსენეთ კურნალობაში მაბლოკირებელი თერაპიაც, ხო? არსებობს ესეთი ალკოჰოლიზმის კურნალობაში, თუმცა ერთ-ერთი ესე ვთქვათ, მისი ჩვენება მაბლოკირებელი თერაპიის არის ის, რომ აუცილებლად პაციენტი უნდა იყოს ფხიზელი ამ შემთხვევაში. ანუ ვთქვათ, იგივე ალკოჰოლიზმის აღკვეთის პერიოდში არ არის შესაძლებელი მაბლოკირებელი თერაპიის დაწყება. ანუ ჯერ სანამ მაბლოკირებელ თერაპიაზე გადავა პაციენტი, მანამდე ხდება უბრალოდ მისი გამოფხიზლება. უნდა ჩაუტარდეს დეტოქსიკაციური მკურნალობა. პირველი ეტაპი არის ეს, რომ უნდა ჩაუტარდეს დეტოქსიკაციური მკურნალობა და უკვე შემდეგ გადავდივართ ამ მაბლოკირებელ თერაპიაზე. ესეც ინდივიდუალურად ხდება. ამას ექიმი აფასებს, ანუ რამდენად შესაძლებელი ამ პაციენტთან გამოვიყენოთ მაბლოკირებელი თერაპია თუ შესაძლებელი არ არის. ანუ ეს საზოგადოებისთვის უფრო ნათელი რო იყოს, არის ეგრეთ წოდებული ამპულა, შეიძლება ითქვას, რომელსაც არსებობს რამოდენიმე ფორმა არსებობს, ანუ არის ამპულა, არის ჟელე, არის ინjekცია, ანუ ინდივიდუალურია, დამოკიდებულია რამდენად ხანგრძლივი ალკოჰოლიზაცია, რა ასაკის არის პაციენტი, რამდენად განწყობა და მზაობა გვაქვს იმის, რომ შეინარჩუნოს სიფხიზლე, ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით ინდივიდუალურად არჩევს ექიმი უკვე რომელი გამოიყენოს ამ კონკრეტული პაციენტის შემთხვევაში. დიდი მადლობა. ჩვენ რამოდენიმე წუთში დავბრუნდებით რეკლამის შემდგომ და გავაგზავნებთ უკვე ისეთ საინტერესო და აქტუალურ საკითხზე, საუბრობს, რომელსაც ქვია ნარკომანია, თუ რა არის ზოგადად ნარკოტიკი, როდის იწყება მისი გამოყენება, რა დროს არის სამედიცინო ჩვენება და რა დროს არ არის სამედიცინო ჩვენება, რამდენად არის სტატისტიკურად ჩვენს ქვეყანაში. ზარდი აღნიშნული ფორმის აღნიშნული ესე ვთქვათ საშუალების გამოყენება, როგორც თრობის იქნება ეს თუ საძილე საშუალება. სწორედ ამ თემების შესახებ უკვე რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ ვისაუბრებ და აქ ქვია შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს, ეს გახლავთ 2921188 და 2921199, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ჩვენ კი რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკითმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე.
გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. სოციალური რეკლამა რადიო იმედზე. დაავადებათა სკრინინგის პროგრამა. ძუძუს, საშვილოსნოს ხელის, ფარისებრი ჯირკვლის, მსხვილი ნაწლავისა და პროსტატის უფასო გამოკვლევები შენი ჯანმრთელობისთვის. ჩაიტარე სკრინინგი და იყავი დაცული. ინფორმაციისთვის მიმართეთ ეროვნულ სკრინინგ ცენტრს 2 20 35 35. სოციალური რეკლამა რადიო იმედზე. რადიო იმედზე რეკლამის დროა. დადე კრისტალბედზე კვადრო რეიტინგის უფასო ბილეთი ყოველდღე. შეასრულე მისიები და მოხვდი ყოველდღიურ, ყოველკვირეულ და ეტაპის რეიტინგებში. მოიგე წელი 200,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან და უახლესი Ford Mustang GT. კრისტალბედი, მუდამ ნომერი პირველი. იმისთვის რომ აღმოაჩინო შენი სამშობლო, ავტომობილი გამართული უნდა გქონდეს. შეიძინე ზაფხულის საბურავები უსასრულო გარანტიით თეგეტაში და ნებისმიერი დაზიანების შემთხვევაში დაიბრუნე 80%-მდე თანხა. ან აღადგინე საბურავი უფასოდ. თეგეტა, შენთან ერთად საქართველოსთვის. 226 44 44. Nokia 5.1, 16 მეგაპიქსელი კამერა, ალუმინის კორპუსი, Android One სისტემა და რა თქმა უნდა Nokia-ს უცვლელი ხარისხი. შეიძინეთ Nokia 5.1 მხოლოდ 459 ლარად, მხოლოდ სავაჭრო სახლი გოლეთიანის ოფიციალური ჰოლოგრამით. სისუსტე და კონცენტრაციის დაქვეითება ხშირად უკავშირდება რკინა დეფიციტურ ანემიას და სერიოზულ საფრთხესოფნის ჯანმრთელობას. ფერუმლეკი, შვეიცარიული პრეპარატი, არა მხოლოდ ზრდის ჰემოგლობინის დონეს, არამედ ავსებს ორგანიზმში რკინის მარაგს, უსაფრთხოდ და ეფექტურად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თუ ცხოვრობ საქართველოში ან საზღვარგარეთ, აგზავნი ან იღებ ფულად გზავნილებს, აიღე გამარტივებული იპოთეკური სესხი და მიიღე შანსი გაემგზავრო შენს ოჯახის წევრთან. აქცია გრძელდება 30 ივნისის ჩათვლით. TBC. მოემზადეთ ზაფხულისთვის ბეკოსთან ერთად. შეიძინეთ მაცივარი და საჩუქრად მიიღეთ სმარტფონი. ისარგებლეთ 4+3 7 წლიანი გარანტიით. 215 50 50. ლიდერი საკონდიტრო სფეროში დოლჩე ვიტა. ჩვენ ვქმნით ნებისმიერი ზომისა და დიზაინის უგემრიელეს ტორტებსა და ტკბილეულს მხოლოდ ნატურალური და ხარისხიანი ნედლეულისგან. საკონდიტრო დოლჩე ვიტა. საბურთალო ვაჟა-ფშაველას 7, ვარკეთილი, ხომლელის 11, ტელეფონი 238 55 38. დოლჩე ვიტა. შენი ტკბილი ცხოვრებისთვის. გახდი მალეოს ერთგული მომხმარებელი და დააგროვე ბონუს ქულები. ყოველი გზავნილის ტრანსპორტირების ღირებულების გადახდიდან ქულების სახით პირად ანგარიშზე დაგიბრუნდებათ გადახდილი თანხის 5%. ჩვენთან შოპინგი უკეთესია. მართე სპორტული აქციები ბეტლაივზე 3+1 200% კეშბექი bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების მიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერშველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა.
გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და გადაცემა 17:17-ის დროით ჯანმრთელობის დროა. მე ლაშა უჩავა გახლავთ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სასაუბრო თემა კი გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია. და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ნარკოლოგიური სტაციონარის განყოფილების ექიმი ნარკოლოგი მარი ლიქოკელი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მარი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ვისაუბროთ ესე ვთქვათ ალკოჰოლიზმის განვითარებაზე, მის სტატისტიკურ მონაცემებზე და მკურნალობაზე და შეიძლება ითქვას, რომ არც თუ ისე ნაკლებად სტატისტიკური მონაცემებით გამოირჩევა ნარკომანია სამწუხაროდ საქართველოში. და მე ესე ვთქვათ წინა მსმენელის მოსაზრებას კითხვაში მის მოსაზრებას ესე ვთქვათ გავამახვილებ ყურადღებას და ვიტყვი რომ დღესდღეობით სამწუხაროდ სქესობრივი ესე ვთქვათ სტატისტიკითაც დიდად არ განსხვავდება ხო ნარკომანია ანუ ქალბატონებშიც ძალიან იმატა სტატისტიკური მონაცემებით აღნიშნულმა დაავადებამ და სანამ გადავალთ კონკრეტულ კითხვებზე ისეთი ყველაზე ესე ვთქვათ საჩუთი რომ კითხვა შეიძლება ისე დავარქვათ ნარკომანია ეს არის დაავადება თუ ეს არის დანაშაული რომელიც შეიძლება ითქვას რომ საზოგადოებას აწუხებს აღნიშნული კითხვა და დღემდე არც სახელმწიფო არ არის ჩამოყალიბებული ეს არის დაავადება თუ ეს არის დანაშაული მოგახსენებთ, ანუ ნარკომანია ცალსახად შეიძლება განიხილოს და არის დაავადება. ეს ვერ განიხილება როგორც დანაშაული, იმიტომ რომ არის დამოკიდებული ადამიანი კონკრეტულ ნივთიერებაზე, კონკრეტულ ნაერთზე, რომლის გარეშეც ის არის, ის გრძნობს მთელ რიგ გართულებებს და დარღვევებს, აქედან გამომდინარე ვერ განიხილება ნარკომანია როგორც დანაშაული, ნარკომანია არის და წამალ დამოკიდებულება ზოგადად არის დაავადება. ეხლა არის ესეთი მოკლედ განმარტება, ну ზოგადად ნარკოტიკს ჩვენი ცხოვრების ძველ პერიოდებში მედიცინაში გამოიყენებდნენ როგორც საძილე საშუალებას, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ტკივილგამაყუჩებელს, სხვადასხვა ქირურგიული ჩარევების დროს და სწორედ ესეც გადმოითარგმნება ბერძნულიდან, ხო? ანუ ეს არის ჰიპოკრატეს დროს გამოიყენებდა როგორც ჯერ კიდევ ჰიპოკრატე იყენებდა როგორც ტკივილის გამაყუჩებელს, როგორც დამბლის, ასე ვთქვათ, ყალებს. თუმცა დღესდღეობით მას არა მარტო ესე ვთქვათ როგორც გამაყუჩებელ საშუალებას და არა მარტო ძილის გამომწვევ საშუალებად, არამედ სხვადასხვა ესე ვთქვათ ეიფორიის შესაქმნელადაც გამოიყენებენ და ხშირ შემთხვევაში მე გამიგია საზოგადოებაში არის ესეთი მოსაზრება რომ აი ნარკომანი კი არ არის უბრალოდ კლუბური ნარკოტიკი გამოიყენა. რა განსხვავება შეიძლება ესე ვთქვათ მოვძებნოთ იგივე აი ამ კლუბურ ნარკოტიკს, ეგრეთ წოდებულ ექსტაზებსა და მსგავს ესე ვთქვათ ტაბლეტებს და იგივე გეროინსა და კოკაინს შორის. მოგახსენებთ, ზოგადად ანუ იყო პერიოდი ჯერ კიდევ ძველი უხსოვარი დროიდან, როცა ნარკოტიკებს გამოიყენებდნენ მხოლოდ სამედიცინო მიზნით და ზოგადად სამედიცინო პრაქტიკაშიც გამოყენებადი იყო სამედიცინო ჩვენებით. თუმცა არსებობს ნარკოტიკების გამოყენების ორი გზა, სამედიცინო და არასამედიცინო მიზნით. არასამედიცინო მიზნით, როცა იყენებს პაციენტი ადამიანი ნარკოტიკებს, ის გარკვეულწილად ხდება მასზე დამოკიდებული. ეს არის დამოკიდებული რომელი ჯგუფის ნარკოტიკებთან გვაქვს საქმე. არის ნარკოტიკები, თქვა როგორც ბრძანეთ ანუ ლაშა უბრალოდ არის ნარკოტიკები, რომელიც არის კლუბური ნარკოტიკებად მოიაზრება, რომელსაც გამოიყენებენ ასე ვთქვათ, მხოლოდ პარასკევი, შაბათი, კვირის ნარკოტიკებსაც ეძახიან ხოლმე. შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდი დგება რემისია და ასე ვთქვათ, გახდების ევროპაში ძალიან აქტუალური არის. აქტუალური და ამას არ მიიჩნევენ ზოგადად ვინაიდან იმ მომენტში იღებენ იმე ასე ვთქვათ, გუნება განწყობის აწევას, აი ამ ყველაფერს
თვისებებს, რაც ზოგადად ამ ნარკოტიკულ საშუალებებს ახასიათებს. Ცოტა სხვა ვითარება გვაქვს იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი ხდება ოპიოიდების ჯგუფის ნარკოტიკულ საშუალებებზე დამოკიდებული. მას უჭირს მთელი კვირის განმავლობაში, ასე ვთქვათ, სიფხიზლე და იმის შენარჩუნება, რომ გამოიყენოს მხოლოდ პარასკევი, შაბათი, კვირა, ასე ვთქვათ, დასვენების დღეებზე გათვლა. ანუ თავისი მიმდინარეობით და სიმძიმით გარკვეულწილად უფრო მძიმე ასპექტში განიხილება, თუმცა ის კლუბური ნარკოტიკები ფსიქოდელირებულ პრეპარატებს მიეკუთვნება და ის გვაძლევს გაცილებით ფსიქიკის მხრივ უფრო მძიმე დარღვევებს, რომლებსაც არ იწვევს, ასე ვთქვათ, ოპიოიდების ჯგუფის ნარკოტიკული საშუალებები. ანუ საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორივე ჯგუფის, ანუ სხვადასხვა ჯგუფის ნივთიერება, რომელიც მიეკუთვნება ნარკოტიკულ საშუალებებს და აქვს ნარკოგენური თრობა და თავისი არსით არის გამოიყენება როგორც არასამედიცინო მიზნით თრობის მისაღებად, თავისი არსით საბოლოოდ მაინც ყველა ჯგუფი გვაძლევს ხოლმე მძიმე შედეგებს თავისი მთელი რიგი გართულებებით. და აქვე წინა თემასთან არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში კორელაციაში არ მოვიყვანოთ აღნიშნული. რამდენად დასაშვები არის ალკოჰოლისა და ნარკოტიკული საშუალების გამოყენება ერთდროულად. ნუ რა თქმა უნდა, არც ცალ-ცალკე გამოყენება მათი არ არის, ესე ვთქვათ, მიზანშეწონილი რაღაც გარკვეული დოზირებით და ზომიერება აუცილებელი არის ორივე მათგანში, თუმცა რამდენად იმატებს, ესე ვთქვათ, მათი დამაზიანებელი ხარისხი ორგანიზმზე ერთდროულად გამოყენების შემთხვევაში. მოგახსენებთ, ანუ როგორც წესი, ზოგადად თავის დანებებას, ასე ვთქვათ, ნარკოტიკებისგან ბინის პირობებში დამოუკიდებლად ცდილობენ ხოლმე ალკოჰოლის ჭარბი დოზების მიღების მეშვეობით, თუმცა ეს არ არის ვერ ჩაითვლება ვერანაირად გამართლებულ მეთოდად, ვინაიდან გაცილებით მძიმე შედეგს იძლევა, მერე თრობის მდგომარეობაში უჭირს კონტროლი იმის, რომ არ მიიღოს ნარკოტიკული საშუალება, მერე ამას რა თქმა უნდა იღებს რაღაცა დოზით კიდევ ამატებს ნარკოტიკულ საშუალებას და ზრდის რისკს და ალბათობას იმ გართულებების, რაც საბოლოო ჯამში შეიძლება დადგეს კრიტიკული და სიცოცხლისთვის საშიში. ანუ ორივე ნივთიერების ერთდროულად მოხმარება ეს კატეგორიულად მძიმე შედეგებამდე მიგვიყვანს ხოლმე ნებისმიერ შემთხვევაში. და არის ესეთი საქართველოს კანონში ნარკოტიკული საშუალებები, ფსიქოტროპული ნივთიერებების, პრეკურსორებისა და ნარკოლოგიური დახმარების შესახებ ნარკოტიკად მიიჩნევა მცენარე, ბუნებრივი ან სინთეზური წარმოშობის ნებისმიერი ნივთიერება ან მისი შემცველი პრეპარატი, რომელიც შეტანილია გაეროს 1961 წლის ნარკოტიკულ საშუალებათა შესახებ ერთიანი კონვენციის თანდართულ სიებში. ასეთია განმარტება კანონის ენაზე, ხოლო ჩვენ ნარკოტიკი შეიძლება პირობითად ვუწოდოთ ნივთიერებას, რომელიც გავლენას ახდენს ფსიქიკურ აქტივობაზე და იწვევს ფსიქიკური ან ფიზიკური დამოკიდებულებების ჩამოყალიბებას. ასეთ შემთხვევაში ნარკოტიკების შორის აღმოჩნდება ალკოჰოლი, თამბაქო და მათ შორის ყავაც. ესეთი არის განმარტება ამ ყველაფრის. ანუ შესაძლებელია ჩვენ ესე ვთქვათ, აი ამ ნარკოდამოკიდებულებას, ანუ მოვაქციოთ ამაში ყავაც დამოკიდებულებაც, ანუ კოფეინ დამოკიდებული. კი, არსებობს ესეთი კოფეინ დამოკიდებულება, თუმცა ეს ყველაფერს აქვს თავისი ხარისხები, როგორც წესი, ანუ არსებობს მსუბუქი და მძიმე დამოკიდებულება. ვერაფრით ვერ განიხილება ერთნაირი დამოკიდებულებად ოპიოიდების და რა თქმა უნდა დაზიანების ხარისხიც რა თქმა უნდა ალბათ რა თქმა უნდა, ანუ ეს ყველაფერი პირდაპირ კორელაციაშია იმ შედეგებთან, რაც შეიძლება მოგცეს ამ დამოკიდებულებამ საბოლოო ჯამში. თუმცა აქვე ვკითხულობთ ესე ვთქვათ ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებულ ერთ-ერთ სტატიაში გარკვეულ კონტექსტში მართლაც ხშირად მოიხსენებიან ჩამოთვლილ ნივთიერებებს ლეგალურ ნარკოტიკებად, რადგან მათ გამოყენებას არ კრძალავს კანონი, მიუხედავად იმისა, რომ საყოველთაოდ ცნობილია მათი მავნეს ემოქმედება, იზღუდება მათი რეკლამირება და ასევე ხელმისაწვდომობა არასრულწლოვანთათვის. ნუ აქ საუბარია რა თქმა უნდა ალკოჰოლზე და თამბაქოზე ამ ეტაპისთვის, ვინაიდან ყავაზე ჯერჯერობით შეზღუდვები არასრულწლოვანებზე არ არის დაწესებული და იგივე რეკლამირება, ხო, რეკლამირება ჩვენთანაც საქართველოშიც აიკრძალა თამბაქოსი, თუმცა არაკრძალულა სხვადასხვა ტიპის რეკლამები და სწორედ რეკლამაზე გავდივართ ახლა ჩვენ და რამოდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით და რა დაზიანება შეიძლება მოიტანოს ალკოჰოლიზმთან განსხვავებით ნარკომანიამ ან რა ესე ვთქვათ საერთო ნიშნები ახასიათებთ მათ დაავადების განვითარებაში, სწორედ ამაზე ვისაუბრეთ უკვე რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ, ასე რომ დაგველოდეთ არ გადართოთ დროებით.
რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რეკლამა რადიო იმედზე. სად არის იდეალური პირობები ავტოსესხზე? რა თქმა უნდა, სვის კაპიტალში. მხოლოდ სვის კაპიტალში შეგიძლია ისარგებლო 60 დღემდე საშეღავათო პერიოდით ავტოსესხსა და ავტოლიზინგზე, გირავნობის ხარჯისა და გაცემის საკომისიოს გარეშე. იჩქარეთ, ისარგებლეთ იდეალური პირობებით ავტოსესხზე სვის კაპიტალისგან. ეფექტური წლიური 50%. ეწვიეთ სვის კაპიტალის ფილიალებს, ან გაიგეთ მეტი ნომერზე 2-300-300. გლადიატორების შერკინება მაგიდის თამაშების უფასო ტურნირებში. ითამაშე ბურა, სეკას, დომინოს და ნარდის დამატებითი ფრიროლები და მოიგე წილი 500,000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მრავალფუნქციური, უნივერსალური, პროფესიონალური დალაგება დასუფთავების კომპანია წკრიალა 5910953 წკრიალა წერტილიჩი. ეკ ინსპექტირების ცენტრი გრინვეი წარმოგიდგენთ მუსიკალურ ნომერს. 29777. გაიარეთ ეკ ინსპექტირება უმარტივესად გრინვეიში. ტექ დათვალიერება გიწევთ? დაზღვით ავტომობილი მარტივად და სწრაფად PSP დაზღვევაში და მიიღეთ საჩუქრად ტექ დათვალიერება ყოველგვარი დამატებითი ხარჯების და შეზღუდვების გარეშე. PSP ავტოდაზღვევა, ყველაზე კომფორტული ავტოდაზღვევა. ლიდერბეტზე სლოტების რბოლა დაიწყო. ჩაერთი აქციაში მეტი X-ი. ითამაშე EGT სლოტები. თამაშის პროცესში დაიჭირე ყველაზე მეტი X-ი ნებისმიერ ფსონზე. მოხვდი ყოველდღიურ და მასტერ ლიდერბორდში. მოიგე შენი წილი 300,000 ლარიდან და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეტი, შენი შესაძლებლობების სამყარო. კატარაქტის ოპერაციიდან სულ რამდენიმე საათში მაქსიმალური მხედველობა როგორც შორ, ისე ახლო და საშუალო მანძილზე. ამას უზრუნველყოფს კატარაქტის ქირურგია ფემტოწამობრივი ლაზერით და კომპანია ცაისის და ალკონის ტრიფოკალური ბროლი. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-123-123. Unlimited jackpotები ბეთლაივზე. საპრიზო ფონდი 5 მილიონი ლარი 4 აპრილიდან. გაიათმაგე EGT-ის ჯეკპოტები ან მიიღეს საჩუქრად ავტომობილი. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. იმისათვის რომ აღმოაჩინო შენი სამშობლო, ავტომობილი გამართული უნდა გქონდეს. სწორედ ამიტომ თეგეტა თქვენი ავტომობილისთვის 10 ყველაზე საჭირო სერვისს. სპეციალურ ფასად 100 ლარად გთავაზობთ. იმოგზაურე, არ გააჩერო ავტომობილი. თეგეტა, შენთან ერთად საქართველოსთვის. 2-26-44-44. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 7.77%-დან, ეფექტური 9.3%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. 2-3-3-105-9. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. რა
უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ, ან შემოგიტია ჩაკიკმა. თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. გადაცემის სპონსორია ფრჩხილისა და კანის სოკოს სამკურნალო ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემის სპონსორია გერმანული ხარისხის ნიშნით აკრედიტებული გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია. ზუსტი და სწრაფი გენეტიკური დიაგნოსტიკა უკვე საქართველოს მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორია 2052 888. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ჯანმრთელობის დრო არის გადაცემა 17-17-ის დროით და ჩვენ საუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხზე, ეს გახლავთ ალკოჰოლიზმი და ნარკომანია. ალკოჰოლიზმის თემაზე ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში, თუ რა არის ალკოჰოლიზმი, რა დიაგნოსტიკური საშუალებები არსებობს და როგორ უნდა ვუმკურნალოთ მას, ხოლო ამ ნაწილში უკვე ყურადღებას გავამახვილებთ ნარკომანიაზე, რომელიც ნარკოტიკი არის ყველაზე საშიში ადამიანისათვის, რა ზიანის მომტანი ნარკოტიკი ორგანიზმისთვის და რა თვისებები ყალიბდება ნარკომან ადამიანში და ასევე რამდენად სახიფათო არის შემდგომში ნარკომანიით დაავადებული ადამიანი. სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიას პრევენციის ცენტრის ნარკოლოგიური სტაციონარის განყოფილების ექიმი ნარკოლოგი მარი ლიქოკელი, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გადაცემაში სტუმრობისათვის და ჩვენ პირველ ნაწილში, ესე ვთქვათ, მეორე ბლოკის პირველ ნაწილში შევთანხმდით მარი იმაზე, რომ ნარკომანია ეს არის ნამდვილად დაავადება და არა დანაშაული და ნარკომანიით დაავადებულ ადამიანს აუცილებლად ესაჭიროება მკურნალობა. მაგრამ სანამ გადავალთ ესე ვთქვათ, მკურნალობაზე ძალიან საინტერესო არის ჩვენ ვახსენეთ, რომ არსებობს რამოდენიმე ტიპის დამოკიდებულება, ხო, რომელიც ითვლება ნარკომანია და მათ შორის თითქოს და არც თუ ისე მავნებელი, ესე ვთქვათ, ნივთიერებებით, ხო, ერთი შეხედვით, რომელიც გამოიყენება, ესე ვთქვათ, სამედიცინო ჩვენებით რიგ პაციენტებში, იგივე ვთქვათ, ონკოლოგიური დაავადებებით პაციენტებში, იგივე სლოვანი სტრუქტურის დაზიანებების დროს, მოტეხილობების შემთხვევაში, ქირურგიული ჩარების შემთხვევაში, სხვადასხვა ესე ვთქვათ ფსიქოემოციური სტატუსის პაციენტებში, თუმცა ყოველთვის მას აქვს ესე ვთქვათ ზომიერება და დოზირება და აუცილებლად დანიშნული უნდა იყოს ექიმის სპეციალისტის მიერ. მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამას იღებენ თვითნებურად. რა არის ხოლმე მათი მიზანი? ეს არის თავიდან, ანუ როგორ ხსნიან ამას, ეს არის უბრალოდ გაბრუება, ცხოვრებისგან დამალვა, პრობლემების, ესე ვთქვათ, თავიდან აცილება, თუ ვთქვათ, რაღაც გარკვეული, ესე ვთქვათ, ზეგავლენის ქვეშ მოხვედრა, იგივე ვთქვათ, ოჯახის წევრებისგან იქნება ეს თუ საახლობლო წრისგან. მოგახსენებთ, ანუ როგორც უკვე შევთანხმდით, ნარკომანია ან წამალ დამოკიდებულება არის დაავადება, საკმაოდ მძიმე თავისი მთელი რიგი გართულებებით და ჩართულობით იმ სისტემების, რაც შეიძლება მოგვცეს რეალურად ნარკოტიკული საშუალებების არასამედიცინო მიზნით არაკონტროლირებადმა მიღებამ და მოხმარებამ. რაც შეეხება მოხმარების დაწყებას, ანუ პირველად გასინჯვას, ასე ვთქვათ, ამის რამოდენიმე მიზეზი და ფაქტორი არსებობს. ყველაზე წამყვანი არის ხოლმე როგორც წესი ინტერესი.
არის გარემომცველი წრის გავლენა, ასე ვთქვათ, მოხდა ადამიანი იმ წრეში, სადაც გარკვეული ადამიანები იყვნენ დამოკიდებული და მაშინაც გაჩნდა ინტერესი, რას მოიხმარდნენ და რატო იყვნენ ასე მდგომარეობაში, ასე ვთქვათ, დასაწყების მიზეზი არის ხოლმე როგორც წესი ერთ-ერთი მიზეზი არის ეს. ვინაიდან საწყის ეტაპზე არ იცის რა შედეგები შეიძლება, ანუ არ იცის ამ ეიფორიის განცდა, რა შედეგები შეიძლება მოგვცეს ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებამ, აქედან გამომდინარე ვერ ჩაითვლება, რომ იმის რაღაცა ეიფორიის მიღება შეიძლება იყოს წამყვანი, ეს უკვე შემდეგ ეტაპზე შეიძლება განვიხილოთ ნარკოტიკული საშუალებების მიღება მოხმარების განმეორებით მიღების შემთხვევაში შეიძლება იყოს წამყვანი იმ ეიფორიის განცდა, რაც ახლავს ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარებას ხოლმე. ანუ საწყისი ეტაპი მაინც დაავადების ჩამოყალიბების, ფორმირების და განვითარების არის ეს ინტერესი, გარემომცველი წრის გავლენა. და შემდეგ უკვე გადავდივართ ხოლმე შემდეგ ეტაპებზე, პირველ მოხმარებაზე და უკვე შემდეგ განმეორებით მოხმარებაზე და უკვე დაავადების ფორმირებამდეც გააჩნია ნარკოტიკულ საშუალებებს, რომელიც ჯგუფთან გვაქვს საქმე, ინდივიდუალურია დაავადება, რამდენ ხანს ჩამოყალიბდება, თუმცა არის ჯგუფები, რომელიც ძალიან სწრაფად გვაძლევს ხოლმე დამოკიდებულების ჩამოყალიბებას და იგივე აკვეთის სინდრომის განვითარებას, რომელსაც კვლავ ახლავს განმეორებითი ნარკოტიკული ნივთიერებების მოხმარება მიღება. და თქვენ ახსენით მარი, რომ არსებობს გარკვეული ჯგუფები და ჯგუფებს შორის არის მკვეთრი განსხვავებები, ესე ვთქვათ, თუ რამდენ ხანში გვაძლევს დამოკიდებულებას და რა ზიანის მომტანი შეიძლება იყოს ეს ორგანიზმისათვის. რომელი არის ყველაზე თუ შეიძლება ესე გამოვყოთ ყველაზე საშიში ნარკოტიკი ადამიანისათვის, რომელსაც გააჩნია ყველაზე მეტი დიდი მავნეზე მოქმედება ჩვენი ორგანიზმზე. როგორც წესი, ანუ მსუბუქი ნარკოტიკი შევთანხმდეთ, რომ არ არსებობს ნარკოტიკი, რომელიც არ გვაძლევს ზიანს, არ არსებობს მსუბუქი ნარკოტიკი, არ არსებობს მარტივი და მსუბუქი, ასე ვთქვათ, მძიმე ნარკოტიკები. ყველა ნარკოტიკი თავისი გენეზით, თავისი შედეგით, თავისი განვითარებით არის ხოლმე როგორც წესი მძიმე. თუმცა ის ნარკოტიკული საშუალებები, რომელმაც შეიძლება მოგვცეს სუნთქვის ცენტრის დათრგუნვა, ეს განიხილება გაცილებით უფრო მძიმე ნარკოტიკად, ვინაიდან შეიძლება სიცოცხლის უეცარი სიკვდილით დასრულება და სიცოცხლის უეცარი შეწყვეტაც კი გამოიწვიოს ხოლმე. აქედან გამომდინარე, ამ ჭრილში შეიძლება განვიხილოთ როგორც უფრო მძიმე დამოკიდებულების მქონე ნარკოტიკები, ვინაიდან თავის გართულებით და შედეგით შეიძლება იყოს სიცოცხლისთვის შეუთავსებელი და საშიში. რა ჩვენ პირველ ნაწილში ვქონდა ალკოჰოლიზმთან დაკავშირებით თემა და იქ ვისაუბრეთ სხვადასხვა ესე ვთქვათ ორგანოთა სისტემებზე, რომელსაც აზიანებს ალკოჰოლი და მათ შორის ფსიქოემოციურ სტატუსზეც მკვეთრად მოქმედებს. თუ არის მათ შორის ანუ ნარკომანიასა და ალკოჰოლიზმს შორის გარკვეული ესე ვთქვათ სიმპტომატიკის თანხვედრა და მკვეთრად განსხვავდება მათი ესე ვთქვათ ცვლილებების შემდგომში ორგანიზმში, ანუ გულისხმობ დამოკიდებულების შემდგომ განვითარებულ პერიოდს უკვე ორგანიზმში. მაგახსენებთ ასე ვთქვათ, ალკოჰოლიზმის შემთხვევაში ცოტა სხვა სიმპტომებთან და სხვა დაავადებასთან, ცოტა არა, სხვა სიმპტომებთან და დაავადებასთან გვაქვს საქმე და წამყვანი უფრო სხვა, ასე ვთქვათ, კლინიკური სიმპტომატიკა მოდის ხოლმე წინა პლანზე. რაც შეეხება ნარკომანიას, ნარკომანია, ან წამალდამოკიდებულება გვაძლევს ისეთ კლინიკურ სიმპტომატიკას, რომლის გამკლავებაც ძალიან უჭირთ ხოლმე დამოუკიდებლად ნარკოტიკული ნივთიერებების მიღების გარეშე, იმიტომ რომ გვაძლევს ძალიან ისეთ მძიმე სახსრების ტკივილებს, შფოთვას, მოუსვენობას, რინორიას, ჰიპერჰიდროს, არსებობს მთელი კლინიკური სიმპტომების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი, რომლის დამოუკიდებლად გამკლავება იქიმის დახმარების გარეშე შეიძლება ჩაითვალოს ხოლმე პრაქტიკულად შეუძლებლად ასეთ შემთხვევაში. და როგორ ხდება ზოგადად ნარკომანიასთან ბრძოლა საქართველოში, რა ტიპის მკურნალობას ვთავაზობთ პაციენტებს ამ დროს? მოგახსენებთ, ანუ ჩვენთან ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრში არსებობს პროგრამები, როგორც შიდა, ასევე სახელმწიფო სტანდარტით არის შესაძლებელი პაციენტმა მოგმართოს და გაიაროს მკურნალობის კურსი. შიდა სტანდარტის შემთხვევაში, როცა თვითდაფინანსებას ახორციელებს პაციენტი, ანუ საკუთარი სახსრებით მკურნალობს, მოდის და მომენტალურად
ინდივიდუალურად პირველად შეფასების და აღკვეთის დიაგნოზის დასმის შემთხვევაში შეუძლია იმ დღესვე მოთავსდეს სტაციონარში და დაეწყოს მას შესაბამისი მკურნალობის კურსი, რაც შეეხება სახელმწიფო პროგრამების შემთხვევაში გადის კომისიურ შემოწმებას, იგზავნება დოკუმენტაცია ჯანდაცვის სამინისტროში და იქიდან თანხმობის შემთხვევაში უკვე ხდება დაკავშირება კონკრეტულ პაციენტთან და შემდეგ უკვე მკურნალობის დაწყება. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ არის გარკვეული ხარვეზები ამ მკურნალობის პროცესთან დაკავშირებით, ანუ ამ დაფინანსებულ მკურნალობასთან დაკავშირებით და მიმდინარეობს ამ მოდულზე მუშაობა და უფრო დახვეწილ დიზაინს შევთავაზებთ ძალიან მალე ჩვენს პაციენტებს. და როდესაც ხდება ჩანაცვლებითი თერაპია, მარი ამ დროს პაციენტი არ იმყოფება სტაციონარში, ის არის გარეთ და აქვს ექიმთან თითქმის ყოველდღიური ურთიერთობა ჩანაცვლებით თერაპიის დროს, ხო? მოგახსენებთ მაგასაც, ანუ როდესაც ჩანაცვლებით თერაპია გათვლილი არის კონკრეტულად მხოლოდ იმ პაციენტებისთვის, ვინც არის ოპიოიდების ჯგუფის ნარკოტიკულ საშუალებებზე დამოკიდებული. ანუ გამართლებული სხვა ჯგუფის ნარკოტიკების შემთხვევაში არ არის ეს პროგრამა არის მიზანმიმართული და კონკრეტულად გათვლილი მხოლოდ ამ ჯგუფის ნარკოტიკული ნივთიერებების მომხმარებლებში. ყოველდღურად ინდივიდუალურად ხდება პაციენტის დოზის შეფასება, მისი გარეგნული, სუბიექტური და ობიექტური მონაცემების შეფასების საფუძველზე და ძალიან კარგი შედეგების მიღწევა შეიძლება თუ სწორედ მიყვება ამ პროგრამას, იგივე დეტოქსის ყველა ეტაპს გაივლის სწორედ და შემდეგ უკვე დატოვებს პროგრამას გეგმიურად, ვინაიდან იმის რისკი და ალბათობა ქუჩის ნარკოტიკების მოხმარების ინექციური გზით გადამდები დაავადებების რისკი და ალბათობა არის ხოლმე ასეთ პროგრამის ჩართვის შემთხვევაში მინიმუმამდე დაყვანილი. და სამწუხაროდ არსებობს ნარკომანიასთან გარკვეული სტიგმა საზოგადოების მხრიდან, ანუ დამოკიდებულება ნარკომანიით დაავადებულ ადამიანების მიმართ არ თუ ისე კეთილგანწყობილი არის, შეიძლება ითქვას და ხშირ შემთხვევაში მათ თუნდაც მკურნალობის გავლის შემდგომ უჭირთ ხოლმე საზოგადოებაში, ესე ვთქვათ, დაბრუნება და მათ ესაჭიროებათ ხოლმე ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია. როგორ ეხმარება, ვთქვათ, იგივე ცენტრი აღნიშნულ პაციენტებს და რა როლს თამაშობს ამაში სახელმწიფო, ანუ რამდენად არის მათგან ჩართულობა. იქედან გამომდინარე, რომ ვთქვათ, დაბრუნდეს საზოგადოების ნაწილში და იგივე სამსახურის, ესე ვთქვათ, პრობლემა იყოს მოგვარებული აღნიშნულ პაციენტებთან. ამისთვის არსებობს იგივე ჩვენ ცენტრში არსებობს ესეთი რეაბილიტაციის ცენტრი, სადაც ფსიქოლოგი იბარებს გარკვეულ დღეებში პაციენტს, ხდება მასთან ინდივიდუალური მუშაობა და გათვლა იმ შემდგომი პერიოდის, როცა პაციენტს ასე ვთქვათ, სიფხიზლის პერიოდში უჭირს ადაპტაცია საზოგადოებასთან, სწორედ ამის შეგუების მიზნით და ამ ასე ვთქვათ, ეტაპების გადალახვისთვის არის ჩართული მთელი სოციმუშაკების, ფსიქოლოგების გუნდი, რომელიც მუშაობს ინდივიდუალურად პაციენტის სურვილის და ნების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, რომ მოხდეს მისი შემდგომი ადაპტაცია საზოგადოებაში სწორედ. და გადაცემის ბოლოს რა იქნება თქვენი, ესე ვთქვათ, მესიჯები საზოგადოებისთვის, როგორ ავიცილოთ თავიდან და როდის უნდა მივმართოთ ექიმს აღნიშნული დაავადებების დროს. საზოგადოებას და ვეტყოდი, რომ წამალდამოკიდებულება და ზოგადად ალკოჰოლდამოკიდებულებაც ეს არის მძიმე დაავადება, თავისი არსით როგორც უკვე ზემოთ აღვნიშნე, ეს არ არის, ეს არ უნდა დამალო ადამიანმა, დროულად უნდა აღიარო პრობლემა იმისთვის, რომ დაგეხმარონ დროულად და რაც შეიძლება მაქსიმალური სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს იმისთვის, რომ არ მოხდეს კონკრეტული ნივთიერების ან კონკრეტული ნაერთზე დამოკიდებული, მაგრამ თუ ამის წინაშე დავდექით, აუცილებელი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და აუცილებელია დროულად მიმართოს ექიმს და დროულად მიიღოს მისგან კვალიფიციური დახმარება. ძალიან დიდი მადლობა, მარი, გადაცემაში სტუმრობისათვის. კიდევ ერთხელ მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღევანდელი ჩვენი თემა ეხებოდა ალკოჰოლიზმსა და ნარკომანიას, ხოლო გადაცემის სტუმარი გახლდათ ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ნარკოლოგიური სტაციონარის განყოფილების ექიმი, ნარკოლოგი მარი ლიქოკელი, რომელსაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადავხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი გისურვებთ ბედნიერ კვირას, წარმატებულ ორშაბათს საღამოს და მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობებით უკვე დარჩით ტალღაზე FM 105.9 მერწმუნეთ რომ სასიამოვნო საღამო გეულდებათ. ბედნიერად.
უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ, ან შემოგიტია ჩაკიკმა. თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს. გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ. ნებისმიერ სამედიცინო